რაღაცა არ ვიცი, დანამ ჩაარჩო თუ რა იყო ამ ძაღლს ამას. ნახე, რამხელა ჭრილობა აქვს, დანის ჩარტმა უფრო მსგავს ვიდრე იმას. ვიღაცამ დანამ ჩაარტყა. ნახე. გაჭრილია. მოკლედ, აჰა, აი ესეთი ძაღლია, არ ვიცი. რამდენი ხანია უკვე ერთი თვეზე მეტია აქ დადის. ხანსად ვხედავ ხოლმე, ხანსად ვხედავ იმ ძაღლს. იქნება ძალიან თბილი ძაღლია და იქნება ვიღაცამ გამოუჩნდეს და დამიკავშირდეს რა. ცოდვა ესე ქუჩაში ეს ძაღლი, ძალიან კაი ძაღლია, თბილი ძაღლია. არ ვიცი. მე თვითონ აგერ ეს ერთი და ეს ორი. ეს მოდის ხოლმე ჩემთან საჭმელად, ეს ხასკი. ამას კი უვლით როგორღაც. ეს ჩემია. პირადად ჩემია. ეს ერთი თვე არის, აქ არის. არ ვიცი რა არის ესეთი. ამ ძაღლებს ქუჩაში უშვებენ იმის გამო, რომ უპრაგონო კანონებს იღებენ და ესე არ შეიძლება. ცოდვები არიან ცხოველები. მეტროსთანაც სავსე არიან ეს ძაღლები. ის ვერ ხვდები რატომ შვებიან ესენი. რატომ უშვებენ? თან ამხელა ჯარიმები, ჯარიმა. ამაზე საცოდაობა რამე თუ არის, ჯარიმა ღირს ამისი სიცოცხლეს. ამხელა კანონებს რო იღებენ ლიჟბე, ფულის მახეები არიან. ესე არ შეიძლება. ამ ცხოველებზედაც მთავრობა ფულს აკეთებს, ყველაფერს აკეთებენ იმისთანა, ყველაფერი რომ ფული გააკეთონ. ხალხი კიდევ ძაღლებს ქუჩაში უშვებენ. ამის გამო გეყოფათ რა ეს ამ ცხოველების ისა წვალება და ტანჯვა. ამა თავის ცხოვრებაც ისა ეყოფა რომ ასე არიან. რო ცხოველებად გაჩნდნენ. და ეს ხალხი კიდევ ამ მთავრობა კიდე ამათზე აკეთებს ფული. ნეტავი რომ იმ ქვეყანაზე რო წავლე რას უპასუხებენ ღმერთს? რა, იტყვიან ფულებს ვაკეთებდიოთო? არ ვიცი. ვერ გეტყვით. აბა წამოდით, წამოდით აბა ქვევით გავიხედოთ ერთი. რა ხდება ქვევით? ო, ჩრდილი არ არის. ბიბი, ჩრდილი არ არის, წამო. წავედით აბა ჩვენ.